რეზიუმეს ვერ გავაკეთებ ერთადერთს, ჩემო ინგა და ჩემო ძვირფასო საზოგადოებაო რა. ყოველთვის მოვუწოდებდი და მოვუწოდებ, რომ საზოგადოება არის გაფარჩაკებული, არაფრის სურვილი არა აქვს, მიყვება ამ მდინარეს, რომელსაც რასაც შესთავაზებს ხელისუფალი, ეს მატყუარა ხელისუფალი, პირდაპირ მინდა ვთქვა რა. აქამდე არ ვამბობდი, დაწყებული თავის პრემიერ-მინისტრიან სულ ყველა არიან მატყუარები, იმიტომ რომ ტყუილით მოვიდნენ ეგენი და მითომ არაფერი. ეხა ყველაზე მაგარი ფორმა აქვთ მონახული რა, რომ ნიშა ნაციონალები ლაპარაკობენ იმას, რაც საზოგადოების სალაპარაკოა და შენ რო დაიწყო მაგაზე ლაპარაკი, უკვე მარავში ვარდები და გეტყვიან, რომ შენ რა არის ნაციონალებს, იგივე ისა მეთოდები დაგიძველდა მურტალო. ხო გახსოვს ეგ მომენტი? აი მეთოდები დაუძველდათ. აღარ ამ ნაციონალების გინება და ის უკვე ამოსული აქვს ხალხს ხელში. თვითონ რას აკეთებენ ეხლა? ყველაფერი ხო მაგათ ხელშია მოცნების. თვითონ რას აკეთებენ იმისთვის, რომ ხალხი მშიერი არ იყოს, ხალხი შეურაცხყოფილი არ იყოს, წართმეულები დაბრუნდეს. ეხლა ხო ყველაფერი მაგათ ხელშია. რას აკეთებენ? აი მითხარით რა. მადლობა გია. ვერაფერსაც ვერ აკეთებენ, იმიტომ უნაროები არიან სულ ყველანი. მე.